და ჩვენი სტუმარია რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ხათუნა. მოგესალმებით. თქვენმა პარტიამ უკვე წარადგინა კოალიციის ეფექტიანობის გაზრდის უკეთ სტრუქტურირების მისაღწევად გარკვეული ინიციატივა, არ ვიცი, გეგმა. ეს რას ნიშნავს? არსებობს კოალიციაში გარკვეული პრობლემები, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რაც თქვენ ამ თქვენ ინიციატივის მიზნებში დაასახელეთ, ვთქვათ, პასუხისმგებლობის სრულყოფილად გადანაწილების კუთხით, ან თუნდაც პრაქტიკული ან დეკლარირებული ერთიანობით საერთო პოლიტიკურ პლატფორმაზე, ან საკუთარი აზრის, ვთქვათ, თავისუფლად გამოხატვის კუთხით, არსებობს აი ამ საკითხებთან მიმართებაში რაიმე პრობლემები, თუ რა მიზნით გადაწყვეტეთ ამ ინიციატივის წარდგენა? გესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ დოკუმენტის მიზანი და ამაზე დისკუსია კარგად ჩანს ამ განცხადებაში. დიდი ხანია რესპუბლიკურ პარტიაში მიდის დისკუსია და მსჯელობა, ანალიზი განვლილი ორი წლის, რაც კოალიციამ ერთად შეძლო, რომ გადაელახა ბევრი გამოწვევა და პრობლემა, რაც არსებობდა ამ ორი წლის მანძილზე. აქ საუბარია იმაზეც, შეუქცევადი პროცესი, ევროინტეგრაციის ასოცირების ხელშეკრულება, თვითმმართველობის არჩევნები და ყველა ორი დანარჩენი სხვა არჩევნები, რითაც კოალიცია უკვე მთლიანად არის ხელისუფლებაში. ამ პრობლემების გადალახვის შემდეგ კოალიციამ დაასრულა ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური ეტაპი და უკვე ორი წლით ადრე მომდევნო არჩევნებამდე ჩვენ გამოყავით გარკვეული გამოწვევები, რომელიც დღეს დგას უკვე ქვეყნის წინაშე და ჩავთვალეთ, რომ ამ გამოწვევების საპასუხოდ და პრობლემების გადასაჭრელად აუცილებელია თავად კოალიცია გახდეს უფრო ეფექტიანი, უფრო დემოკრატიული და მის სიმტკიცეს მისი დემოკრატიულობა განაპირობებს, რა თქმა უნდა. და ამაზე საუბრის დროს რესპუბლიკური პარტიის გადაწყვეტილებით ჩვენ საუბრობთ აქ ორ მოდელზე, როგორი შეიძლება იყოს კოალიცია. ეს არის ევროპული ტიპის, ევროპული სტანდარტის კოალიცია და არა ისეთი სპეციფიკური კოალიცია, რომელიც გვაქვს. მოგეხსენებათ, კოალიცია შეიქმნა არჩევნებამდე. მისი მთავარი მიზანი იყო წინა ხელისუფლების გასტუმრება, რასაც მან წარმატებით გაართვა თავი. დღეს უკვე სხვა ამოცანები დღეს, ეს უნდა ვიყოთ მომავლისკენ, წინ უნდა ვიყოროთ. ამისთვის მეტი ეფექტიანობის და დემოკრატიულობისათვის უნდა ვისაუბროთ უფრო ევროპული სტილის და სტანდარტის კოალიციაზე, რაც გულისხმობს კოალიციურ შეთანხმებას. პირველ შემთხვევაში კოალიციური შეთანხმებით უნდა გადანაწილდეს სრულად პასუხისმგებლობები, ამაზე შეიძლება ვისაუბროთ საერთო პლატფორმაზე. ამ მიმართულებებით, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, კაპიტონ ხათუნა, არსებობს პრობლემები ამ მოცემულობაში? გასაგებია, რომ ერთი ეტაპი დასრულდა, გავიგეთ მიზანი, ამცანა შესაძლო კოალიციას ახლა უკვე სხვა აქვს, იმიტომ რომ რეალობა არის განსხვავებული, მაგრამ პრობლემები თუ არსებობს, თუნდაც იმ მიმართულებით, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, რომ პასუხისმგებლობები უნდა გადანაწილდეს. არა, ამას ხაზი უნდა გაუსვათ. რესპუბლიკური პარტია ყოველთვის იყო, ეხაც არის, პროგრესზე, განვითარებაზე, თავისუფლებაზე, დემოკრატიულ განვითარებაზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა. და როდესაც ჩვენ დღეს საუბრობთ, რომ ერთი ეტაპი გადაილახა და წარმატებით გავართვით თავი, ძალიან ბევრ გამოწვევას, კოჰაბიტაციას, ძალიან რთულ პროცესს, ეხლა უკვე საუბარი უნდა იყოს უფრო მეტ განვითარებაზე და დემოკრატიულობაზე. ეს არის ის, როგორ წარმოგიდგენიათ ეს შემდეგი ეტაპი? ეს შემდეგი ეტაპი სწორედ არის უფრო მეტი ინსტიტუციონალიზაცია და სტრუქტურულად გამართული კოალიცია. გულისხმობს ამ ორ მოდელს, რასაც საუბრობთ. ერთი არის კოალიციური შეთანხმება, სადაც სრულად გადანაწილდება პასუხისმგებლობები და მეორე მოდელი, ესეც იგივე, ესეც არის ევროპული სტილის კოალიცია, სადაც კონკრეტული შეთანხმებებია კონკრეტულ საკითხებზე კოალიციის შიგნით ამ შეთანხმების ფარგლებში, ხოლო პარტიებს და მოგეხსენებათ, 6 პარტია დღეს კოალიციაში, მრავალფეროვანია კოალიცია, პარტიებს ექნებათ უკვე საკუთარი იდეოლოგიის და შეხედულებების მიხედვით პოზიციების დაფიქსირების თავისუფლება. შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, მე დარწმუნებული ვარ, ამაზე მსჯელობა გაიხსნება კოალიციაში. ამის შესახებ კოალიციის მართველმა ორგანომ, პოლიტიკურმა საბჭომ იცის, პოლიტიკურ საბჭოს რესპუბლიკელებიდან წარმოადგენთ მე და ბატონი დავით უსუფაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ამაზე კოალიციურ საბჭოში. ეს არის რთული თემა, სამსჯელო თემა, ამას ჭირდება დრო და დარწმუნებული ვარ, ეს თემა გაიხსნება და უფრო ღრმად ვისაუბრებ და შევთანხმდებით ერთ პირველ თუ მეორე მოდელზე. ორივე მოდელისთვის რესპუბლიკური პარტია მზად არის და დარწმუნებული ვარ ამ მოდელებზე საუბარით, შემუშავებით, უფრო მეტი ინსტიტუციონალიზაციით, სტრუქტურული გამართლობით მე პრობლემას გადავჭრით. თქვენი პარტიის ერთ-ერთი წარმომადგენლის განცხადება მინდა გთხოვოთ, განმარტოთ, თქვენ როგორ აღიქვამთ? დარჩება თუ არა რესპუბლიკური პარტია საომალოდ კოალიცია ქართულ ოსნებაში, ეს მოვლენების განვითარებაზე დამოკიდებულიო, ვახტანგ ხმალაძე აცხადებს. ერთი შეხედვით თამაში არაფერი ეს თქვა განსაკუთრებული, თუმცა ეს ანალიტიკოსებისთვის გარკვეულწილად სიგნალი იყო, რომ კვლავ დაესვათ კითხვის ნიშნები კოალიციის ერთიანობასთან დაკავშირებით. თქვენ რესპუბლიკურ პარტიას ხედავთ საპარლამენტო არჩევნებზე კოალიციის
შემადგენელ ნაწილად. როგორც გითხარით, ამაზე საუბარი პარტიის ადგილზე და როლზე კოალიციაში რამდენიმე თვეა პრაქტიკულად თვითმმართველობის არჩევნების დასრულებისთანავე დაიწყო რესპუბლიკურ პარტიაში. არასდროს არ დასმულა საკითხი კოალიციის დატოვებასთან დაკავშირებით. დღეს ამასთან დაკავშირებით ჩიკითხვით ნიშნები არც პარტიაში ჩნდება და არც კოალიციაში თავად. საფრთხე არანაირი არსებობს კოალიციის დაშლის ან კოალიციიდან წასვლის. იცით, რომ კოალიცია არ იშლება არასდროს არც ექსპერტების ანალიზის და არც ჟურნალისტების კრიტიკით. კოალიციაში ჩლიან შემადგენელი პარტიები დღეს არც ერთ პარტიას არანაირი მოტივი, ინიციატივა თუ კითხვით ნიშანი არ აქვს იმასთან დაკავშირებით და ჩვენ ის პასუხისმგებლობა, რაც ავიღეთ 2012-ში, ამ პასუხისმგებლობით რა ერთიანად მართოთ ეს ქვეყანა, ისე ვიღებთ ამ პასუხისმგებლობას და კითხვები არ არის. მთელი ჩვენი განცხადების სულისკვეთება სწორედ ეს არის, რომ გაუმჯობესდეს თავად კოალიცია და რა ის, რომ ვინმე დაკავშირებს. არც საპარლამენტო არჩევნებზე ხედავთ დამოუკიდებლად პარტია რესპუბლიკურ პარტიას? ეს ისევ და ისევ არის ის თემა, რომელზეც კოალიცია მომდა იმსჯელოს. დღეს მომავალი ორი წლის გამოწვევები, რაც ჩვენს განცხადებაშია, რაც მომავალი ორი წლის პოლიტიკური დღის წესრიგშია გაწერილი, სწორედ ის პრობლემებია, რაზეც უნდა ვიმუშაოთ, გადავჭრათ და მხოლოდ ამის შემდეგ გამოჩნდება. ანუ არ გამორიცხავთ, რომ შესაძლოა იყოს დამოუკიდებლად წარმოდგენილი საპარლამენტო? არასდროს არაფერი არ არის. ეს თემა არ გახსნილა კოალიციას, ჩვენ ამაზე არ გვისაუბრია და მომავალ 2016 არჩევნამდე გაცილებით მეტი პრობლემა, ვიდრე ახლა ამ წუთას იმაზე საუბარი. ერთად ვიქნებით, ერთად მივიღებთ მონაწილეობას როგორც კოალიცია 2016 არჩევნებში, ცალცალკე როგორც პარტია. ეს საინტერესოა. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე პასუხობდა მაესტროს შეკითხვებს. მადლობა თქვენ.